რა? მეგობრებო, შემთხვევით ვიდეო გამოვთე, მაგრამ არა უშავს. შემთხვევით გამოვთე ახლა. პირველად ვარ იუთუბერი, გაცო მეპატიება. ამ ერთხელ. ჩემი დედა-შვილიც შემოდის. Left to game ან გავიდაო. ეხლა მალე შემოვა კამერა ჩავთოთ, როგორც ყოველთვის. წინა იმაში არ ჩავთავდი. შენ ადგილას რო იყო. რომ მე ჩავთავ, რა ვიცი, როგორც მინდა ისე. Join to game left to game. კარგი. რატომღაც გადის ჩვენთან ვიდეოები და არ ვიცით რატომ, მაგრამ კარგი, აუ 7 ქვა მაქვს, ერთი ქვაც მინდა რომ ის გავაკეთო ფურნისი. ფურნისი. ესეც ასე. როცა დღანი კამერას გავუფთავ, ესეც ასე. კამერაც გამორთეთ. არ ვიცით რატო გაკეთებს, ჩემთან რეკლამები არ გადის. ესეც ფურნისი ხებს არ დავხარჯავ, მოდი ჯერ კიდევ საჭმელს ვპოვნი. გამარჯობა. გაგიმარჯოს, როგორ ხარ? ბატონო ძროხავ. არ ვიცოდი ქალი ყავით კაცი და კატი დაგეძახე რა და კაცურად უნდა მოგექცე. მოდი აქ. ესეც ასე. ვაიმე ძლივსა მოვედი. სულ გვიდა 6 მატყლი, რათა 2 საწოლი დავიმზადოთ, რომ ის ქევში ჩავხარდი. დედა უკვე ჭკვინა გადავიდე. და უკვე ღამდება. What? Steve. Join the game. ბარო. ვაიმე, სასწრაფოდ უნდა ვიშოვნოთ რამე. სხვარი მომეკარეთ. შემოხვდი? ავა მისი. რა ექშება შენ ტელეფონი? რა შვება? ვახ! რაღაცა ჯადოს უკეთებს ამ ტელეფონსა. თამაში ვჩევთ, რა შვება? ჰეი ტელეფონი. უფ. მე ოთხ ნატვინი რა. უფ. და შევეცი შედი. ეს გამოიცა. Join. დაყები. მოდი ბა შენ უკან. აქ მოდი. მე ზომბები მოდი აქ. გააღება მის დედა. გაღებულია. ვაფშე სულ თავიდან. მაბადიეთ მეგობრებო, დაგიბრუნდით. ხარვეზები გქონდა, თემური შემოსვლა ცდილობდა, მაგრამ ვერ შემოვიდა. და რა. ძალიან ტვინი შეგვიჭამა, აგე გავიდაო. გარეთ ღამეა და ვერ გავდივარ, რა ყველაფერი მე მიმართება. რაღაცა. არა უშავს, შეგვიძლია ჩვენ გავუტვათ ხე ერთი წუთით და მისგან მივიღოთ ქვალი და ქვალს რომ მივიღებთ, მერე მისგან მივიღოთ თორჩები. ერთი წუთით. კრაფტმენი გააქვს. კრაფტმენი რას ნიშნავს? კრაფტინგ ტეიბლი მაქვს. არა. ახლა ვიდასრულებთ ჩემი. ეს მაინკრაფტი მაგას ჯობია. ქარი თრიული ვაჭარ. ერთი წუთით. კარგი მეგობრებო, მოდი დღევანდელი ვიდეო აქ დავასრულოთ. ძალიან ისეთი ვიდეო იყო გამოვიდა და. ეს არის ამ Minecraft-ის ერთი ფართი. ამას დავდებ. და ანუ თუ არავიდა, მოდი ჯერჯერობით 10 ლაიქს ვითხოვ. თუ არავიდა ეს ვიდეო 10 ლაიქზე, არ გამოვა შემდეგი ამ Minecraft-ის ეპიზოდი, ანუ არ გამოვა საერთოდ და მერე თქვენ გეწყინებათ გული. ასე რომ დალაიქეთ, გამოიწერეთ, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და ზარის ღილაკი უფრო სწორედ და ეხლა ჩვენ დავამზადებთ თორჩებს და მოვჭრით ვიდეოს. შემოვიჭრით. თორჩები დავიმზადეთ, აქაურობაც გავანათეთ და აბა ჰე, ბაბაი.